ამბროი მარტვილის მერანი და თბილისის საბურთალო ველიტელი ბაკა კარდავა 6 შოთა ნონიკაშვილი 11 ლევან ნონიკაშვილი 7 იური დაბატაძე 9 გიორგი გუმიაშვილი და 10 მოგვით გურამ ძალიან წარმატებული მატჩი ჰქონდა გოშტელიანს წინა შეხვედრაში თქვა თუ ვისთან ჩაატარა მატჩი საბურთალო ლოკომოტივს უმასპინძლა რუსთავში ჯერ ეს ეპიზოდი ნახოთ კარგი შანსი ანგარიში გაიხსნას და გახდეს ანგარიში აქ თბილისელებმა იური დაბატაძე გატანი გოლის ავტორი ძალიან სწრაფი გოლი გადის შეხვედრის მეოთხე წუთზე 0-1 ანგარიში გაიხსნა და ნახოთ აი ახლა ეს საინტერესო დასაწყისი კიდევ დაუბრუნდებით მანამდე კი ეს ეპიზოდი როდესაც აი ეს გადაცემა გავიდა და ტაბატაძემ შესანიშნავად მოახერხა აქ დარტყმა კარგად აღმო ალბო შექმნილ ვითარებას და ზუსტი გამოზომული დარტყმით მეკარეს პუნქტი გადაავდო თავზე მოახერხეს პუნქტის გამოტანა მაგრამ არა შორს იქვე ომთაძემ მოახერხა პუნქტთან თამაში აქ ჩალადის გადაცემა მარჯვნივ მერიავა მერამა საკმაოდ მოუმატა შეტევაში მონიკი ჩაწოდება შრივას დარტყმა და 1-1 ანგარიში გათანადა ბრწყინვალე დასაწყისი ჩვენი შეხვედრისა მეექვსე წუთზე მერანი ათანაბრებს ანგარიში დაბადაძის გოლს უპასუხა შეიქმნეს კიდევ ერთხელ განმეორებით ეს გოლი შენიერი ჩაწოდება და აჯობა დასწრებაზე ცველებს შეიქმნეს იმან და საბოლოოდ გაათანაბრა კიდეც ანგარიში 1-1 აღგენილია სასტარტო პოზიცია თითო-თითო გოლით თითო-თითო გოლია ასახული ტაბლოზე კიდევ ერთხელ გოლი განმეორებით შენიერი ჩაწოდება მასპინძელთა კაპიტნის მხრიდან და 1-1 ანგარიში იური ტაბატაძის და შეიქმნეს ილას გოლებია ტაბლოზე ასახული და საბურთალოა. ხება მერანმა თანამოსახელე თბილისის მერანთან ითამაშა წინა ტურში კრისტალბეთეროული ლიგაურში და 1-2 დათმა შეხვედრა შეიქმნეს ილამ იმ შეხვედრაშიც მოახერხა გოლის გატანა წოწონავას ჩაწოდება საჯარიმოში საკმაოდ წავე ჩაწოდებებია მარჯვენა ფლანგიდან არის აქ შანსი დარტყმა და წინ გადის მერანი ახერხებს გოლის გატანას და დათაწულაია 2-1 მერანი უკვე წინ გავიდა დღევანდელ შეხვედრაში აქ ტაბლოზე კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი აქ ჯანჯღავას გადაცემა მიიღო დათა წულაიამ რომელსაც მოახერხა აქ საკუთარი გუნდის წინ გაყვანა კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი 2-1 ნახოთ ახლა საბურთალო რა შეცვლის თამაში ისინი იგებდნენ რა თქმა უნდა კი სულ მალე მოახერხა გათანაბრება თუმცა ახლა უკვე ანგარიშის გასათანაბრებლაზე სილაიბძის ბურთისთვის აქ ფონიავამ გამოიტანა ბურთი ძალიან მჭიდროდ არიან მოთამაშეები განლაგებულნი ტაბატაძის გადაწყვეტილება შორი და დარტყმა და ძალიან ძლიერი გამოვიდა შუსახ საკმაო სივრცე კარგი პასიც გაკეთდა არის შანსი დონიკაშვილის დარტყმა და გადარჩა მერანი რა კარგი ბურთს მაგრამ ეს ყველაფერი ძირითადად ხდება მოედის ცენტრსა და საჯარიმოს მისადგომებთან მაგრამ აი აქი და დარტყა ტაბატაძემ იყო შანსი, იყო შანსი. გიზო მამაგეიშვილი არის სათადგო სკამზე. აქ ტაბატაძის შორეული დარტყმა რა ლამაზი ეპიზოდი იყო და რა კარგი მოგერიება კულუას ტაბატაძე. კარგი პასია გოშტელიანი. შოთა ნონიკაშვილის შორეული დარტყმა. და დარტყმა შოთა ნონიკაშვილი კარგი პასი გავიდა. გოშტელიანის პასიც კარგია ტაბატაძე. ახერხებს შესვლას საჯარიმოში მწავე გადაცემა და 2-2 სიხარულიძე ახერხებს ანგარიშის გათანაბრებას. 2-2 ცვლილებაზე შემოსული ირაკლი სიხარულიძე ანგარიშს ათანაბრებს და აქ მედია არ აქვს მას რაიმე გავიდა და საბოლოოდ ტაბატაძე მიაქტიურა აქ საჯარიმოში და გოლს მიუმატა უკვე საგოლე გადაცემა. კიდევ ერთხელ ეს გოლი თქვენს ეკრანებზე. გაიქცა აქ ჩალაძეს ჩააწოდა და ცარიელ კარში გოლის გატანა უკვე აღარ გასჭირვებია. საბურთალოელთა მთავარ საუკეთესო მეგოლის კრისტალბეთეროული ლიგაში 11 გოლი აქვს მას გატანილი ეროვნულ ჩემპიონატში და კაკუბავა 91 წუთი ამასობაში ტაბატაძე მოთან მამაგეიშვილი ძალიან კარგად ადაწილებს ბურთს მოიხსენებათ იგი მეორე ტაიმის დაწყებისთანავე შემოვიდა მოედანზე აქ ტაბატაძის მორიგი გაეკეთები და გოშტელიანის დარტყმა ესეც სახიფათო იყო 94 წუთი ეს მერანი თუ თბილისის საბურთალო თამაზ შარვაშიძე ემზადება მოედანზე შემოსასვლელად მერანის შემადგენლობაში მანამდე კი ეს ძალიან სახიფათო ჯარიმა უნდა ვიხილოთ მისცა არსენ ნონიკაშვილმა ნიშანი ლევან ნონიკაშვილმა გადააწოდა ტაბატაძეს მისი დარტყმა და ეს დარგა და მოახერხა ბურთის მოპოვება და ძალიან კარგი პასიც გააკეთა შეიქმნეს ილა აქ მეკარესთან 1-1-ზე შეიძლება გატანა დარტყმა და შესანიშნავად თამაშობს მეგრელიშვილი გადაარჩინა გუნდი მან და გრძელდება მერანის შეტევა შეიქმნეს ილა კვლავ და საბოლოოდ შოთა ნონიკაშვილმა
გრძელდება შეხვედრა და ნახოთ აი ეს დამატებითი ტაიმები როგორი აღმოჩნდება, რომელი გუნდი მოინდომებს უფრო მეტად გოლის გატანას, რომელი გუნდი გარდისკავს ბოლოს წუთებში. შეეთყოთ გუნდებს, რომ მოდნა გაუბრთხილდნენ ბურთს, გაუბრთხილდნენ შეთქმების არდაშვებას. გოჩოლეიშვილის დარტყმა, აი საბურთალოა მას საურეტამის საღზურის მოპოვებას. გიზო მამაგეიშვილი კუთხურს ატვის. ჩაწოდება საჯარიმოში და გამოიტანეს მერანის მოთამაშეებმა. აქ წოწონავა მითამაშა კარგად, მორიგი ფაზა, მამაცაშვილის შორეული გასროლა და კულუა ადგილზეა. კუთხო და გორის დილა მეოთხე ფინალურ ეტაპზე, ასევე გურია და ასევე რუსთავი. აქ კარგია ძალიან მამაგეიშვილი მისი ჩაწოდებაც და შანსია დარტყმა და საბურთალოელები გავიდნენ წინ. ლევან ნონიკაშვილი გატანილი გოლის ავტორი, შეხვედრის მეასე წუთზე უმნიშვნელოვანესი გოლი გააქვს ლევან ნონიკაშვილს. კიდევ ერთხელ ნახოთ ეს ეპიზოდი განმეორებით. 2-3 წინ გავიდა დედაქალაქური გუნდი. აი ამ უპირატესობამ, აი ამ ბურთის კონტროლმა, აი ახ ბრწყინვალედ თამაშმა გიზო მამაგეიშვილის მხრიდან მერე აი ამ გადაცემამ საბოლოოდ მოიტანა ეს დარტყმა და ტაბლოზე საბურთალოს დაწინაურება. კიდევ ერთხელ განმეორებით, ხოჩახ შევაქოთ აქ გიზო მამაგეიშვილი, რომელმაც მოიპოვა აქ ბურთი თითქმის საერთოდ შვიდი სიტუაციიდან და საბოლოოდ ასე ახლა უკვე მთელი შემადგენლობით მეგრელების შეტევაზე გაგოშიძის შორეული დარტყმა. რა ბურთი მოიგერია თორნიკე მეგრელიშვილი. სამასობაში ვინისიუსი ემზადება მოედანზე შემოსასვლელად. აქ კარგ პოზიციაშია გიზო მამაგეიშვილი. ნახოთ გადაცემა როგორი გამოვა. გავიდა გოშთელიანი, შეიძლება უკვე დარტყმა რიკოშეტი და გადარჩა აქ მერანი. შეიძლებოდა რა. ნახოთ ამ ჩაწოდების შემდეგ რას გამორჩებიან გუნდები. აქ შესანიშნავად თამაშობს კულუელი შემადგენლობით მეგრელები დედაქალაქური გუნდის ნახევარზე. ფონიავა არ გავიდა ეს პასი. კარგი პასია ფონიავას, ჩაწოდება საჯარიმოში, არის შანსი და გარაში მელიავა რამდენიმე ცრუმოძრაობა ბურთით. საბურთალოელები შოთა ნონიკაშვილი საკმაოდ მრავალრიცხოვანი შემადგენლობით გადადიან შეტევაზე. საბურთალოს მოთამაშეები, არის შანსი რომ აქ მეოთხე ბურთი გაიტანონ მათ. ეს გადაცემა არასოდეს აღმოჩნდა და გადარჩა აქ მერანი. არადა ბოლო წამები. ჩალაძე მარცხნივ გადაცემა. წოწონავა კარგი იყო აქ ართმევაზე ვინისიუსი და დაასრულა არსენ ნონიკაშვილმა დღევანდელი შეხვედრა. 2-3 ასეთია საბოლოო ანგარიში. საბურთალოელებს მიულოცოთ ეს გამარჯვება.